Ide vor tălmoge salme bitut cu un curat cronica. Stotchmet sa adzeme ketilat sa bitzevar. Gegme biact radicale. Psaham ce pusac trobi samsa xuris chem dwanelis gant xadeba ramdeni metuci. Colectivul nacional bisam omrcevul ta samartle brivi pasuxim gebloba. Regimism schwar ta poziția cronicaș. Cartul iosne bi central Europii și ganz xadeba ketteba pirdapir eterşi urtavt givi mikanadzes. Მოგესალმებით, ბოლო დღეების განმავლობაში ოპოზიცია, მათთან დაკავშირებული სუბიექტები გადავიდნენ რადიკალურ ქმედებებზე, რაც გამოიხატება წინა საარჩევნო კამპანიაში პირდაპირ ხელის შეშლის კონტექსტში. განსაკუთრებით ეს ეხება ქართული ოცნების კუთვნილი წინა საარჩევნო ბანერების დაზიანებას და საარჩევნო რგოლების არ გაშვებას. გუშინ 16 ოქტომბერს ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ სარფში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელვაჩაურის საკრებულოს წევრმა მამუკა ჯევაიშმა თანმხლებ პირებთან ერთად დააზიანეს ქართული ოცნების ორი საარჩევნო ბილბორდი. ქართული ოცნების ხელვაჩაურის შტაბმა აღნიშნული შესახებ შეტყობინება გადასცა ასთორმეც, რის საფუძველზეც დაიწყო გამოძიება სხვისი ნივთის დაზიანების ფაქტზე. Საზოგადოებისთვის ნათელია, რომ ეს არის ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის ხელშეშლა, რასაც სისტემატიური ხასიათი აქვს წინასაარჩევნო პერიოდის დაწყებიდან. Ამის დასადასტურებლად საზოგადოებას შევახსენებთ შემდეგ დარღვევებს. 15 ოქტომბერს ქალაქ ქუთაისში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა ხატია დეკანოიძემ და გიგი უგულავამ განახორციელეს ქართული ოცნების წინასაარჩევნო ბილბორდების დაზიანება, რაც სალსახად სხვისი ნივთის დაზიანებას წარმოადგენს. 5 ოქტომბერს ჩუღურეთის რაიონში მამარდაშვილის ქუჩა ნომერ 12-ში ლელოს აქტივისტმა სალომე ტიმჩენკომ ცეცხლი წაუკიდა ქართული ოცნების სიმბოლიკას, დაწვა ქართული ოცნების დროშა. 8 სექტემბერს აეროპორტის დასახლებაში პარტია ახალის აქტივისტებმა პარტიის ლიდერების მაია კოპალეიშვილისა და ანა გოგოლაძის ხელმძღვანელობით დახიეს მართველი გუნდის გაკრული პლაკატები. სექტემბრის დასაწყისში ოპოზიციის აქტივისტებმა საბურთალოზე, ვარკეთილში, ნაძალადევსა და დიდუბეში არაერთგზის გადააკრეს, ჩამოხიეს და დააზიანეს ქართული ოცნების პლაკატები. საზოგადოებას ასევე შევახსენებ, რომ ხაზარაძის, გვარამიასა და კეზერაშვილის კუთვნილმა ტელევიზიებმა, თავარმა არხმა, ტევე-პირველმა და ფორმულამ კომუნიკაციების კომისიისა და სასამართლო გადაწყვეტილების მიუხედავად დღეის ჩათვლით არ გაუშვეს ქართული ოცნების სარეკლამო რგოლების ნაწილი, რითაც საერთო ჯამში 5 საათზე მეტი დროით უფასო სარეკლამო ზიანი მოგვაყენეს. მიუხედავად არაერთი მოწოდებისა, გრძელდება ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების მიერ ქართული ოცნების წინააღმდეგ წარმოდგენილი დარღვევების იგნორირება. Მოვითხოვთ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებისგან ასახონ თავის შუალედურ თუ შემაჯამებელ ანგარიშებში ის მრავლობითი წინასაარჩევნო დარღვევა, რომელიც ჩვენს მიერ გასაჯაროვდა და ასახულია ქართული ოცნების Facebook გვერდზე ატვირთულ ანგარიშებში. ასევე მიმართავთ საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს საკუთარ ანგარიშებში ასახონ და სათანადოდ შეაფასონ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან ჩვენს წინააღმდეგ განხორციელებული საარჩევნო დარღვევების იგნორირება. Მადლობა და მზადვარ გიპასუხოთ შეკითხვებზე. Მოგესალმებით, ბატონო გივი ანა ბერძენიშვილი, ტელეკომპანია იმედი. მინდა გითხოთ ყალბი პირადობის მოწმობებთან დაკავშირებულ ფაქტებთან დაკავშირებით, რამდენიმე დღეა ოპოზიციის ნაწილი საუბრობს, რომ მზადდება პირადობის დამადასტურებელი ყალბი მოწმობები, ასევე საუბარია ეგრეთ წოდებულ კარუსელებზე. Ეს ახალი არ არის და მსგავსი გამოცდილებები ჩვენ გვახსოვს გასული არჩევნების პერიოდშიც, გვახსოვს ოპოზიციისა და მაშინ ეკაგი გაურის განცხადებები, რის საფუძველზეც მაშინ გამოძიებაც დაიწყო, თუმცა მოგვიანებით ტყუილი აღმოჩნდა ეს ყველაფერი. Რას უკავშირდებთ ახლა თქვენ ამ თემის გააქტიურებას?
საზოგადოება ხედავს, რომ წინა საარჩევნო პერიოდი მართლაც უპრეცედენტოდ შვით გარემოში მიმდინარეობს. Amis დაბანდასტურებელია 11 ოქტომბერს ეუთ ოდირის გრძელვადიანი საადამკვირვებლო მისიის მიერ გამოქვეყნებული შუალედური ანგარიშიც, სადაც ეს საკითხი სხვა მრავალ სხვა საკითხთან დაკავშირებით ძალიან პოზიტიურ ჭრილში არის გაჟღერებული, რაც მიუთითებს წინასაარჩევნო პერიოდის სტაბილურ მშვიდ გარემოში განხორციელებაზე. Აი ამის ფონზე ხედავთ, რომ განსაკუთრებით ბოლო დღეებში ისტერიული კამპანია დაიწყო იმისთვის, რომ ეს ანგარიში როგორღაც გადაიფაროს და არასწორი აღქმების ჩამოყალიბება მოხდეს. Ჩვენ ხედავთ, რომ როგორც კონკრეტული ოპოზიციური პარტიების, ასევე რიგი ეგრეთ წოდებული ნეიტრალური საადამკვირვებლო ადგილობრივი ორგანიზაციების მხრიდან ხორციელდება მიზანმიმართული დეზინფორმაციული კამპანია, რომელსაც არანაირი მტკიცებულება არ გააჩნია და როგორც ადრე ეს ადამიანები და ეს კონკრეტული სუბიექტები მხილებული იქნენ არაერთხელ სიცრუის ტირაჟირებაში და თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ ამის თაობაზე წინა არჩევნების დროს გამოძიებაც კი დაიწყო და რეალურად გამოიკვეთა, რომ აბსოლუტურად არანაირი კავშირი არ იყო ეს რეალობასთან და მხოლოდ სიცრუის ტირაჟირებას წარმოადგენდა. Analogiuri, მოცემულობა გვაქვს ახლა. Ეს არის იმ სცენარის და იმ კამპანიის ერთი კონკრეტული შემადგენელი ფაზა, ნაწილი, რომლის მიზანი არის, რომ როგორმე არასწორი აღქმები შეუქმნას როგორც ჩვენს ამომრჩეველს, ასევე იმ საერთაშორისო საადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომლებიც როგორც გრძელვადიან, ასევე მოკლევადიან ფორმატში განახორციელებენ 26 ოქტომბრის არჩევნებზე დაკვირვებას. მათ ძალიან კარგად ესმით ოპოზიციურ სპექტზე მაქვს საუბარი და მათთან დაკავშირებულ როგორც მედია საშუალებებს, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც პირდაპირ თუ ირიბად ცდილობენ, რომ მათ მხარი დაუჭირონ, რომ ეს არჩევნები მათ წაგებული აქვთ და საკმაოდ სერიოზული მოცემულობით მარცხდებიან. Ეს არის ის რეალობა, რომელსაც თვითონვე აღიარებენ და ამის ფაქტებიც იცით, რომ არსებობს და თვითონვე აჟღერებდნენ ამ ინფორმაციას და ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ ისინი ებზადებიან იმ სცენარისთვის, რომელიც ქართული საზოგადოებისთვის არ ახალია, თუმცა არაფერი სიახლე ამაში არ არის ის, რომ ისინი ეწევიან კამპანიას ქვეყნის გარეთ და არა ქვეყნის შიგნით და ემზადებიან არა 26 ოქტომბრისთვის, არამედ 27 ოქტომბრისთვის. Ზუსტად ამის მოცემულობა არის ის გაჟღერებული ინფორმაცია სხვადასხვა ოპოზიციური პარტიისა თუ რიგი ეგრეთ წოდებული ნეიტრალური საადამკვირვებლო ორგანიზაციის მიერ, რომელიც განსაკუთრებით ბოლო დღეებში მოვისმინეთ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კონკრეტულ დარღვევებზე. ყოველთვის ამ დარღვევების უკან დგას მტკიცებულებები და ფაქტები. თითოეული განცხადება განმტკიცებული არის შესაბამისი კონკრეტული მოცემულობით. Რაც არ არის მოცემულობა ტრადიციულად ოპოზიციური პარტიებისა და საადამკვირვებლო ორგანიზაციების შემთხვევაში. Ამიტომ კიდევ ერთხელ, ზუსტად დღევანდელი ბრიფინგით, კიდევ ერთხელ ჩვენ მოუწოდებთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, საერთაშორისო საადამკვირვებლო ორგანიზაციებს, რომ ყურადღება მიაქციონ და თავის ანგარიშებში ასახონ ის რეალობა, რაც უკავშირდება იმას, რომ ადგილობრივი საადამკვირვებლო ორგანიზაციები მიზანმიმართულად ახდენენ ქართული ოცნების წინააღმდეგ მრავლობითი დარღვევების არასახვას თავის ანგარიშებში და ამ დარღვევების იგნორირებას. Კიდევ ერთი პირდაპირ ეთერში ვუსმენდით გივი მიქანაძეს. ნაციონალური მოძრაობა ქართული ოცნების საარჩევნო ბანერებს ისევ აზიანებს. ამჯერად ხელვაჩაურში ქრონიკის ინფორმაციით გადაადგილდებიან საკრებულოს ნაცმოძრაობის წევრის ავტომობილით და ანადგურებენ მართველი პარტიის ბანერებს, სადაც ომის საწინააღმდეგო მოწოდებებია. Poliția ro ezebda camerepsi ek tkves, magram danarcheni ar vits. I camerepsi qovelgan nakhes rogorma, vini aris ar vits namdvili. Ragas arastori informatsia gaqs da robiles ro ine chavetero saet. Pirlvelad mesi tkvengan da raga damirekot. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი უწყების განცხადებასთან დაკავშირებით პირველ კომენტარს აკეთებს ინფორმაციას, რომლის მიხედვითაც პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებული ჯგუფები არჩევნების წინა დღეებში თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით ყალბი ჩანაწერების გავრცელებას გეგმავენ. გრიგოლ ლილუაშვილი ეხმიანება. ნინო არღულიანი გაგვაცნობს სუსის ხელმძღვანელის პოზიციას.
სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ სუსის მიერ გავრცელებული განცხადება ერთგვარი პრევენცია და გაფრთხილება იყო იმ ჯგუფებისთვის, რომლებიც ცდილობენ ქვეყანაში მშვიდ სიტუაციაში დისონანსი შეიტანონ. გრიგოლ ლილოაშვილმა ამ თემაზე საუბრისას თქვა ისიც, რომ ვინც კანონის წითელი ხაზებიდან გადავა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კანონის შესაბამისად იმოქმედებს. Ეს არის ინფორმაცია, რომელსაც სამსახური ფლობს. Ეს გაკეთდა პრევენციისთვის, გასაფრთხილებლად იმ ადამიანებისთვის გაკეთდა, ვინც ამაში არიან ჩართულები, რომ თუკი ისინი გადაკვეთენ კანონის გათვალისწინებულ იმ წითელ ზღვარს, რასაც კანონდარღვევა ჰქვია, გატარდება შესაბამისი ღონისძიებები. Ეს კი გაფრთხილება, რომ უფრო სიფრთხილით მოეკიდონ ამ საკითხს. სუსიდან არ არის ეს ჩანაწერები, არის იმ ჯგუფებიდან, რომლებიც შეეცდებიან დისონანსის შეტანას ყოველდღიურ მშვიდობიან თანაცხოვრებაში. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული განცხადებიდან მეორე დღეა ოპოზიცია თავის მართლების რეჟიმშია და ოპოზიცია ყველაფერზე საუბრობს, ნაცვლად იმისად განან თუ არა იმ ჯგუფების უკან, რომლებიც ქვეყანაში ფალსიფიცირებულ აუდიო-ვიდეო მასალებს ამზადებენ და რომლის გავრცელებასაც წინასაარჩევნოდ გეგმავენ სუსის განცხადების მიხედვით. რაც შეეხება მართლ პარტიას, მართლი პარტია ამბობს, რომ ოპოზიციის წარსული მათ ყველაფრის ფიქრის შესაძლებლობას საძლევს, მათ შორის იმისაც, რომ ოპოზიცია წინასაარჩევნოდ არეულობას შეეცდება. მართველი გუნდი ამბობს, რომ ასე ხდება, როდესაც ოპოზიციას მხარდამჭერები არ ჰყავს. არ მისმენია არავითარ ჩანაწერისთვის და კვლავ გამეორდები. ჩემთვის ეს არის აბსოლუტურად უინტერესო საკითხი. რას იტყვის სუსი, ან თუნდაც რას გამოაქვეყნებს, ან მას რას გამოუქვეყნებენ. სუსი საქართველოში საბოლოოდ გაისუსება და აღარასდროს აღარ იარსებებს. ეს იცოდეთ ყველამ აბსოლუტურად. ეხლა დანარჩენს რაც შეეხება, ყველა ეს ნარატივი არის ყალბი. მოვა დრო, როდესაც ხელისუფლება შეიცვლება და ოტოში არსებული ჩანაწერების გადამოწმების შესაძლებლობა მიეცემა ახალ ხელისუფლებას და ვინ აგროვებს უკანონო ჩანაწერებს, ვინ უსმენს მოქალაქეებს და ვინ ქმნის ქვეყანაში ისეთ ვითარებას, რომ ნებისმიერ ადამიანს საქართველოში გონია, რომ მას უსმენენ და ჩურჩულით ლაპარაკობენ, აი ეს ნამდვილად დაექვემდებარება გამოძიებას. ბევრი ფაქტორი მიგვანიშნებს იმას, რომ არჩევნების შემდგომ, ანუ 27-დან აპირებენ ისინი ძირითად აქტიურობას. ასევე, როგორც სუსის განცხადებაში არის ნათქვამი, არ გამოილიცხება და არის კონკრეტული, ასე ვთქვათ, მიმანიშნებელი ფაქტორები, რომ წინასაარჩევნოდაც აპირებენ ემოციების და ტემპერატურის ადუღებას, იმით, რომ გამოუშვებენ fake ინფორმაციებს, იქნება ეს თუ ხელოვნური ინტელექტი დამზადებულ რაღაც კადრებს თუ ჩანაწერებს, რომელიც ვიცით, რომ არამხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიო რეალობაში აქტიურად გამოიყენება იმისთვის, რომ დეზინფორმაცია გაავრცელო. ამიტომ რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვთხოვ ქართულ საზოგადოებას, რომ მისთვის ჩვეული კეთილგონიერებით და რაც თავარია მაღალი პოლიტიკური სტანდარტით და კულტურით, რაც ჩვენ უკვე კარგად გამოიმუშავეთ, მიიღონ ამგვარი ინფორმაციები. არავის არ წაუწდეს ხელი და არავინ არ იფიქროს, რომ დეზინფორმაციის და სიცრუის მეშვეობით შეძლებს ჩვენ ქვეყანაში არეულობას და ამით ამ არეულობაზე ხელის მოწყობას. ეს მიზანი რო აქვს რადიკალურ ოპოზიციას და მთლიანად კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას, რომელსაც 4 პარტია განასახიერებს ამარჩევნებზე, ეს ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. ამიტომ ცხადია, მსგავსი განცხადებები არის მნიშვნელოვანი, თუნდაც იმისთვის, რომ პრევენცია ხდებოდეს ამ ყველაფრის. მაშინ, როდესაც არ გაქვს მთავარი საზოგადოების მხარდაჭერა, მაშინ, როდესაც არ გაქვს შენ მხარდაჭერა საზოგადოებაში, რაც აუცილებელი არჩევნების მოსაგებად, ამ პირობებში ოპოზიცია ცდილობს, რომ ყველანაირ გზას მიმართოს იმისათვის, რომ რამენაირად არჩევნების გვერდის ავლით თუ არჩევნების შედეგების გვერდის ავლით მოახდინონ ხელისუფლების უზურპაცია და მოხდნენ როგორმე ხელისუფლებაში. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საზოგადოებას აფრთხილებს, რომ არჩევნების წინ პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებული ჯგუფები გეგმავენ ფარული ვიდეო აუდიო ჩანაწერის გავრცელებას, რომელიც ფალსიფიცირებული იქნება და რომელსაც ხელოვნური ინტელექტის დახმარებით და ხელისუფლების წარმომადგენლების ხმებით თუ ვიდეო გამოსახულებით დაამონტაჟებენ. როგორც უკვე გითხარით, სუსი ამბობს, რომ კანონის დარღვევის ნებისმიერ შემთხვევაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კანონის შესაბამისად იმოქმედებს.
Nino Argulian spus mendit pirdapir eterši. Dghes veteranis dghea, am dghis aghsanishnavat gamartul ghonizdzebaze, sitqvit gamovida premier-ministri. Mtavrobis metaurma veteranebs dghevandeli dghe miuloca da im programebze isaubra, romelits sakhamtsipom veteranebisa da mati ojekhebistvis aamokmeda. Irakli Qobakhidzis ganzkhadebit gagrdzeldeba veteranta khelshetsqoba da programebis gapartoeba. Veteranebs mimarta tavdatsvis ministrma, veteranta samsakhuris khemtsqvanelma meupe Efremma tsaikitkha sruliat sakartvelos katolikos patriarkhis tserili. Veteranist ghis aghsanishnavat gamartul ghonizdzebas, veteranebis samkhedro pirebi, Tbilisis meri, sakhmtsipo usaptqobis samsakhuris khemtsqvaneli, shinagan sakmeta ministri, sakanomdeblo da aghmasrulebeli khelisuflebis tsarmomadgenlebi daestnen. Წინა ხელისუფლების დროს არსებობდა მყარი სოციალური გარანტიები, საყოველთაო დაზღვის მინიმალური პაკეტიც კი ვეტერანებისთვის. Ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ჩვენ დავიწყეთ აქტიური მუშაობა მიმართულებით საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის, აგრეთვე 1998 წლის მაისისა და 2004 წლის აგვისტოს მოვლენების დროს დაღუპულთა ან მიღებული ჯილდოების შედეგად გარდაცვლილთა ოჯახის წევრებისათვის დაწესდა ყოველთვიური სახელმწიფო კომპენსაცია, რომელიც მზარდია და 2014 წელს 500 ლარი იყო, დღეისათვის უკვე 1200 ლარს შეადგენს. საყოველთაო ჯანდაცვის სახელმწიფო პროგრამაში შეიქმნა ვეტერანთა პაკეტი, რომლის ფარგლებში ვეტერანებს სამედიცინო მომსახურება 15000 ლარიანი წლიური ლიმიტის ფარგლებში 100%-ით უფინანსდებათ. ამოქმედა ომის ვეტერანთა რეაბილიტაციის პროგრამა, ვეტერანთა შვილები უმაღლეს საგანთქმულო დაწესებულებებში სახელმწიფო სასწავლო გრანტით ფინანსდებიან. ჩვენი გეგმების განსახორციელებლად და ქვეყნის შემდგომი წესვლისთვის უმთავრესი პირობაა მშვიდობისა და სტაბილურობის გამტკიცება. თქვენ ვეტერანებმა ყველაზე უკეთ იცით მშვიდობის ფასი. Mulțumesc că ești cu noi. Tkveni erdguli samsakhuri da tavdadeba kartuli sakhmtsipos tsinashe fazdaudebelia. Vamaqobt rom dges tkveni sakhit akhal taobas tsarsultan miakhloebisa da kidev ertkhel madlierebis gamokhatvis shesadzlebloba aqs. Kartveli katsis tavganzirva vashkatsobis nimushad iktsa qvelgan, sadats ki chvens jariskats ubrzolia. Samtsukharot araerti mebrzoli daetsa chveni kveqnis tavisuflebistvis brzolashi. Minda khedi movikharo titeuli madganis, titeuli gmiris ksonis tsinashe. Miuxedevat imisa rom 2000 slovani istoriis manzilze sauketeso natsili chveni eris ecireboda Khristes rtsmenas da samshoblos datsvas. Miuxedevat imisa rom ateisturi rezhimis pirobebshi qvelaze girseuli da gamorcheuli mamuli shvilni ertianad mospes da ganadgures kartul genshi gmiruli suli mains ver chagles. Tkven sam genis gamolinebani khart. Minda gisurvat jamrteloba, dghegrdzeloba da kveqnis samsakhuristvis kulavats daughalavi mushakoba. Aseve minda davlotso tkveni gardatsvili tanamodzmeni. Chven veteranebs qvelaze uket mogvekhseneba da vitsit omis mteli sisastike da mshvidobis sheupasebeli ghirebuleba. Sored amitom chventvis gansakutrebulad დასაფასებელია საქართველოს მთავრობის მიერ არჩეული ერთადერთი უალტერნატივო მშვიდობის კურსი. მშვიდობაზე ზრუნვა სწორედაც რომ ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე გადის. მშვიდობის შენარჩუნება გაცილებით მეტ ძალისხმევას მოითხოვს ვიდრე საბრძოლო მოქმედებების წარმოება. ჩვენ მივისწრაფით ევროპისკენ და ამ გზაზე ღირსეული ნაბიჯებით მივდივართ. სამშვიდობო მისიებში 34000 სამხედროდან 24000-მდე ჩვენი ბენეფიციარია. მშვიდობა ყოველთვის მნიშვნელოვანია, განსაკუთრებულ დღევანდელ დღეს. თუ მშვიდობას მშვიდობით მოიპოვებთ, ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს. Regimis მსხვერპლები, regimis მხარდამჭერთა წინააღმდეგ. Თორნიკე მოლაშვილი, მანანა ვაზაგაშვილი, ლია კრიალაშვილი, ნანა ქადაგიშვილი და კობა ოთანაძე საკუთარ მძიმე ისტორიებს იხსენებენ და კოლექტიური ნაცმოძრაობის ამომრჩევლების პასუხისმგებლობაზე საუბრობენ. მეგი ნარსავიძე გვერდდება ქრონიკის ეთერში. Ძალიან მძიმეა იმ ადამიანების ისტორიები, რომლებმაც წინა ხელისუფლების რეჟიმის საკუთარ თავზე გამოსცადეს. Ამ ტრაგედიების ფონზე კიდევ უფრო კარგად იციან თუ რას ნიშნავს კოლექტიური ნაცმოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნება. Შესაბამისად, ამომრჩეველს პასუხისმგებლობის გააზრებისკენ მოუწოდებენ. Ამბობენ, რომ არავინაა დაზღვეული ნაციონალების სასტიკი პოლიტიკისგან. Ჩვენ რას დაგმართეს, იმაზე მეტი რა უნდა გაგვიკეთონ. Amitom uhmon gons miigon stori gadaqvetileba ar daushvan sabedzero shetsdoma da ar shemokhazon natsebi da misi anatskletebi qela ari erti da miscen khma mshvidobas da
კეთილ დღეობას. Უნდა გაიაზრონ თვითონმა მოქალაქემ, რომ აი რა ხდებოდა მაშინ, როგორი დგას სისხლის გუბეები, არავინ არ არის დასწრებული მაგით. ისინი უნდა გასამართლებული იყვნენ პირველივე დღიდან ოცნების მოსვლიდან. Ანუ როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე მის მხარდამჭერები. Არაც ხალხმა გამოიარა, ხო? აი მომიწია ციხეში კიდე მომ 4 წელი მომიწია ციხეში კიდე მომ და პლუს როგორც ჩემო გიახმა, ისე ჩემო მეგობრების ოჯახებმა გაიარეს ეს პრესი. ჩემი მეგობარი გიაკრიალში ჩემ გვერდზე მოკლეს ფაქტიურად და მათ ქონდა ჩაულებრები ძალიან გაცემული, არ ხალხი არაფერს არ წარმოადგენდა მათთვის, ვინც მათ წინააღმდეგობას გაუწევდა, კლავდნენ ფაქტიურად. გვაქვს 26 დიდგორის ბრძოლა. ძალიან გთხოვთ, ყველა დედა გაუფრთხილდით თქვენ შვილს და იფიქრეთ ის, რომ თქვენც არ ჩავარდეთ იმ მდგომარეობაში, რაც მდგომარეობაშიც ჩაგვაყენა ნაციონალურმა მოძრაობამ. უნდა გასამართლოს არამარტო პარტია, არამედ მისი თვითოული წევრი. სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ, რომ ნეიტრალური საქართველოს ინიციატივას ამომრჩევლის გასამართლებასთან დაკავშირებით არ იზიარებენ, მაგრამ ეთანხმებიან გზავნილების იმ ნაწილს, რომელიც ამომრჩევლის პასუხისმგებლობას ეხება. ოპოზიციაში კი ცდილობენ ამომრჩევლს პასუხისმგებლობა არ შეახსენონ. წინახელისუფლების წარმომადგენლებს, როცა მათი რეჟიმის მსხვერპლებს უხსენებთ, ამაზე პასუხად ვისმენთ, რომ პოლიტპატიმრები საქართველოში ახლა არიან. მაგალითად კი ვივამედში მყოფი მიხეილ სააკაშვილი მოხავთ. Neutralul, asul, საქართველო, რას ამბობს, არავინ როარ იცის ესეთ ორგანიზაციას, არ მაღებს ფინანსვალი. პოლიტპატიმრები ამ საქართველოს, ამ ქვეყანაში არიან დღეს, მათ შორის ყოფილი პრეზიდენტი სააკაშვილი. Და მე ვიყავი კიდე 400 დღე. Არარეალურია, ბოდოა, წარმოუდგენელია. შეურაცხმყოფელია. გასამართლება უნდა მოხდეს იმ აგენტურული ეგრეთ წოდებული პოლიტიკური პარტიების, ვინც ცდილობენ, რომ ძირი გამოუთხარონ საქართველოს სახელმწიფოებრიობას, და ეს არის კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ამორჩევნებზე 4 პარტიის, 4 პარტიაში არის გადანაწილებული. Ათ შეხება ამორჩევლებს, რა თქმა უნდა, ამორჩევლებს აქვს ძალიან დიდი პასუხისგებლობა, ვინაიდან მათ რომ მანდატი მიეცათ ჩვენ მოქალაქეებს ნაციონალური მოძრაობისთვის, დღეს შეიძლება საქართველოს საერთოდ არ ეარსება. რა თქმა უნდა, შორს ვარ იმ აზრისგან, რომ 10000-ობით ოპოზიციური პარტიის 10000-ობით ამომრჩეველი იყოს რამე ფორმით გასამართლებული. თუმცა რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ამ განცხადებას, რომელიც ნეიტრალურმა საქართველომ გააკეთა, ჰქონდა ერთი დატვირთვა, რომ თითოეულ ამომრჩეველს ძალიან კარგად გაეაზრებინა ის პასუხისმგებლობა, რომელიც რა თქმა უნდა, როგორც მოქალაქეს აქვს, და იმ პირობებში, როდესაც ისინი მხარს უჭერენ 4 ფლანგად გაშლილ ნაციონალურ მოძრაობას, რა თქმა უნდა, მათი პასუხისმგებლობა არის ძალიან დიდი. 26 ოქტომბრის არჩევნების წინ ნაცმოძრაობის პოლიტიკა ისე უცვლელია. ისევ ცდილობენ როგორმე საკუთარ წარსულს გაექცნენ, თუმცა სხვა ყველა თანხმდება იმაზე, რომ საარჩევნო უბანზე მისულმა თითოეულმა ადამიანმა საკუთარი პასუხისმგებლობა უნდა გაიაზროს. ეს მეგინ არსავიძე იყო. ჯოზეფ ბორელი ჩვეულ რიტორიკას განაგრძობს საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის საკითხებში. ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ამჯერად განაცხადა, რომ საქართველოში დემოკრატიული უკუსლა. საქართველოს არჩევნებზე ისაუბრა ლიეტოვის პრეზიდენტმაც, რომლის პათოსიც ბორელის პოზიციასთან თანხვედრაშია. საქართველო დიდი საკითხია. კრიტიკულად მნიშვნელოვანი არჩევნები შედგება საქართველოში. ქართველმა ხალხმა უნდა ირჩიოს მიმართულება. თუ შეინარჩუნებენ ამ სტატუსკოს, მაშინ არ ფიქრობ, რომ საქართველოს შეუძლია წარმატება ჰქონდეს ევროინტეგრაციის გზაზე, და თუ პროევროპული ძალები გაიმარჯვებენ, მაშინ უნდა ველოდოთ სხვა გზას და ჩვენ მივესალმებით ამას. დემოკრატიის ღია უკუსლა სახეზეა. არჩევნები იქნება ჭეშმარიტების მომენტი. ქართველმა ხალხმა უნდა გადაწყვიტოს ევროპისგან სურს თუ ევროკავშირისგან დაშორება. მნიშვნელოვანი მომენტია ჩვენთვის და უფრო საქართველოსთვის, რადგან ქვეყნის მომავლის ბედი სასწორზეა. ამ განცხადებებს სახელისუფლებო გუნდი აფასებს. მართველი ძალის წარმომადგენლების თქმით, სამწუხაროა, რომ სუბიექტურად ხდება პროცესების შეფასება. მოსახლეობას კი უნდა მიეცეს საშუალება ობიექტურად ზეწოლის გარეშე გააკეთონ სწორი არჩევანი. ქართველი ხალხი გადაწყვეტს თავად, ვის აირჩევს და ვის ჩააბარებს ქვეყნის განვითარების მომდევნო წლებს. რაც შეეხება ახლა სპეკულაციებს იმაზე, ამ არჩევანით ქართული ოცნების ხელისუფლებით რას გააკეთებს ქართველი ხალხი, ჩვენ გვაქვს გამოცდილება იმისა, რა გააკეთა საქართველომ ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, ზუსტადაც ევროკავშირთან ურთიერთობებში. ასოცირების შეთანხმება უვიზო
რეჟიმი ევროკავშირთან, თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან, კანდიდატის სტატუსი. სწორედ აი ამ ხელისუფლების პირობებში დაჭდება საქართველო ევროკავშირთან მოლაპარაკებების მაგიდასთან და დახურავს კიდეც ევროკავშირთან გაწევრიანების მოლაპარაკებას. ეს არის აბსოლუტურად არანორმალური სიტუაცია, როდესაც სხვა ქვეყნის ლიდერები ამდენ კომენტარს აკეთებენ, თუ ვინ უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებაში. თქვენ ახლა მე მაჩვენეთ ერთი ქართველი პოლიტიკოსის განცხადება, სულ ახლა ხანს იყო ლიტვაში არჩევნები. ერთი ქართველი პოლიტიკოსის განცხადება მაჩვენეთ ლიტვის არჩევნებთან დაკავშირებით. ეს ჩვენ არ გვიკადრია და არ ვკადრულობთ, იმიტომ რომ ეს არის საერთაშორისო ნორმების და პრინციპების დარღვევა. დღეს ჩვენ ვართ წინა საარჩევნო პირობებში. დღეს ჩვენ უნდა ვსაუბრობდეთ, რას თავაზობენ პოლიტიკური პარტიები საქართველოს მოქალაქეებს, როგორ მომდევნო 4 წელს. ამაზე უნდა ვსაუბრობდეთ და სინამდვილეში რა ხდება? ხდება ის, რომ ვსაუბრობთ ბორელმა, როგორ დაარქვა საქართველოს ავტორიტარული ქვეყანა, როდესაც ამის არანაირი ნიშანი და საფუძველი არ არსებობს. აი ეს პოლიტიკური დღესწესრიგი, რომელიც იქმნება გარედან წამოსული განცხადებების თუ რეზოლუციების საფუძველზე, აბსოლუტურად არადამახასიათებელია წინა საარჩევნო გარემოსთვის. ჩვენ შეიძლება თამამად შევაფასოთ ეს ყველაფერი არჩევნების შედეგებზე გავლენის მოხდენის მცდელობა. ჩვენთვის არ ახალია ის რიტორიკა, რომელიც ბოლო დღეების განმავლობაში გვესმის. ჩვენ ის რაღაცა მოულოდნელი და სიახლე ამ პროცესში არაფერია. სამწუხაროდ ხდება ხშირ შემთხვევაში სუბიექტურად პროცესების შეფასება, რომელიც რა თქმა უნდა არ არის კარგი, რადგანაც ჩვენ ვართ საარჩევნო პროცესში და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ ყველაზე უფრო მეტი პასუხისმგებლობა მოეთხოვება ყველა ჩვენ პარტნიორ და მეგობარ ქვეყანას, იმიტომ რომ მაქსიმალურად ტრანსპარენტული და ობიექტური იყოს ჩვენი საარჩევნო პროცესი. დანარჩენი მეტი შეფასება ამ ეტაპზე ვფიქრობ, რომ ზედმეტია. ჩვენ დაგვრჩა მხოლოდ ერთი კვირა, 10 დღე არჩევნების ჩატარებამდე. ჩვენ მოსახლეობას უნდა მიეცეთ საშუალება, რომ ობიექტურად ზეწოლის გარეშე მათ მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და გააკეთონ სწორი არჩევნები. მორი განცხადებას ავრცელებს ჰელსინკის კომისიაც. ნათქვამია, რომ ქართველი ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც პატივს სცემს მათ უფლებას აირჩიონ ლიდერები დემოკრატიულად. გარდა ამისა, ჰელსინკის კომისია აცხადებს, რომ მთავრობის ავტორიტარული ტრაექტორია საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიულ მომავალს და მათი ხალხის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. რა შეფასებები მოყვა ამ განცხადებას თბილისში, სოფო ბერიძე გაგვაცნობს. ჰელსინკის კომისიის განცხადების შემდეგ ნიკა გვარამიას იმის აღიარება მოუწია, რომ რაც არ უნდა თქვან ქვეყნის გარედან, რეალურად საქართველოს ბედს ქვეყნის შიგნით სწორედ საქართველოს მოსახლეობა წყვეტს. ყველაზე სუსტად ამ განცხადების შეფასებისას დღეს ლელოდან ლევან ცუცკირიძე გამოიყურებოდა, რომელიც კითხვის პასუხად ჟურნალისტებს კონსტიტუციის იმ მუხლზე ესაუბრა, რომელიც საქართველოს საგარეო კურს განსაზღვრავს და რომლის ავტორიც სწორედ ქართული ოცნება. როგორც ყოველთვის ამჯერადაც, ნაციონალურ მოძრაობას ახლა უკვე ჰელსინკის კომისიამ ხელისუფლების კრიტიკის ახალი სტიმული მისცა. გიორგი ვაშაძე ამტკიცებს, რომ 26 ოქტომბერი არა მხოლოდ არჩევნების, არამედ რეალურად რეფერენდუმის დღეა. 26 ოქტომბერი არის რეფერენდუმი. ერთ მხარეს არის იზოლაციონისტები ქართული ოცნების სახით, მეორე მხარეს არის ხალხი, რომელსაც გულწრფელად უნდა ევროინტეგრაციაში. საერთაშორისო თვალსაზრისით ქართული ოცნება არის ძალა, რომელსაც ხელს არავინ არ ართმევს. მაგრამ კლავ მინდა შევახსენო ყველას: სანქციების, რეზოლუციების, განცხადებების, ქმედებების მიუხედავად, რომელსაც ჩვენი მეგობრები და დასავლეთი ახორციელებს, საქართველოს ბედი წლება აქ, ამ ქვეყანაში. დიახ, ქართველი ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც წარმოადგენს მის ინტერესებს. რა არის ქართველი ხალხის ინტერესები? ქართველი ხალხის ინტერესები გაცხადებულია საქართველოს კონსტიტუციაში. მართული პარტიისთვის არასერიოზულია საქართველოს კონტექსტში რაიმე ავტორიტარიზმზე საუბარი, იმის გათვალისწინებით, თუ რა რაოდენობის ოპოზიციური პარტიები თუ ოპოზიციური მედია საქმიანობს ჩვენს ქვეყანაში. ქართული ოცნებისთვის ჰელსინკის კომისია ახლა ოპოზიციის საარჩევნო კამპანიის ნაწილია.
Ara seriozulia, rodesat autoritarism ze aris kholme minishnebebi, Helsinkis komisia tu da sakhelebs ert kveqana sadats aris amdeni opozitsiuri televizia, sadats aris amdeni opozitsiuri politikuri partia, sadats kveqanashi tavisufali gamokhatvis tavisufleba aris uzrunqopili ise rom adamianebs sheuzliat gaaprotestton რაღაც თვეების განმავლობაში თავისუფლად, თუ ასეთ ავტორიტარულ ქვეყანას დამისახელებს ვინმე, მაშინ სერიოზულ კომენტარს დავაკეთებ ამ განცხადებას. ძალიან უხერხული ფაქტია, რომ ჰელსინკის კომისია იქცა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კამპანიის ერთ-ერთ განაყოფად და ისიც ფაქტი არის, რომ განაყოფს არანაირი შედეგი არჩევნებზე არ ექნება. ქართველ ხალხს ყავს ის ხელისუფლება, რომელიც დემოკრატიულად არის არჩეული და განასახიერებს ჩვენი საზოგადოების მოთხოვნებს. ქართული ოცნება არის სწორედ დამცველი იმისა, რომ ქვეყანას ჰქონდეს დასავლური კურსი, ყველა ის მიღწევა, რომელიც ევროკავშირთან თუ დასავლეთთან და ჩვენს პარტნიორებთან დაახლოებისთვის არის გადადგმული, ჩვენი ხელისუფლების პირობებში არის გაკეთებული. Bol periodi es Helsinkis komisiis gan sakartvelos kritikis pirveli shemtkhova ar aris tsotakhnis tsin shtatebis evropastan tanamshomlobisa da usaptkhoebis organizatsiam kartuli otsneba call centrebtan kavshirshi daadanashaula tumtsa komisiam khelisuflebas braldebebi ise tsarudgina rom aranairi mtkitsebulebebi tu faktebi amis shesakheba ar guinakhos. Adloba Sopo, șefa Sabebi Sopo Beridze Mgagwacno. Radicalului opoziția uțuleli Helzerit, metoda biromelic ține arce în obzegamo Irenes, matui si se actualuria. Martul Gunci ați hade ben rom oponent, abism stelobe, bim stelobe, dar ce bada, o să hleobă și stomașii versei Ioane. Din masiurat stilobe, piradobis motrobis, hiduas, artmeuas, kiraubas, tel sacatoșilor, ești merimaleba. Ha საზოგადოებას ვეუბნები, არ დაემორჩილოთ მათ აი უკანონო ქმედებებს, ჩვენ ვიმარჯვებთ, ქართული ოცნება მარცხდება. Იმ დარღვევებთან დაკავშირებით, რომელიც 2020 წელს იყო და ეს იყო ათასობით დარღვევა, მათ შექმნეს ყალბი საგამოძიებო კომისია და გაასუფთავეს ეს შედეგები. ამიტომ ბევრს ნულაპარაკობენ საკუთარ დარღვევებს მიხედონ და შეწყვიტონ ამ მრჩეველთა დაშინება. რადიკალური ოპოზიცია გამოირჩევა ორწუთიანი და სამწუთიანი ტკბილებით, ვინაიდან მათი მსგავსი განცხადებები საბოლოო ჯამში აღმოჩნდება ხოლმე, რომ მხოლოდ სიცრუე ეფუძნება და ესე მოკრევადიანად ცდილობენ მოატყუონ ჩვენი საზოგადოება. ფაქტი არის, რომ თინათ მთელი წინა საარჩევნო კამპანია ამ ადამიანებმა სიცრუეზე ააგეს, ამიტომ სიცრუის მოყვარული ადამიანების ადგილი პოლიტიკაში რა თქმა უნდა არ არის და შესაბამისად 26 ოქტომბერს ამ ყველაფერსაც გაეცემა საკადრისი ძალიან მტკიცებ პასუხი. ეს არის ოპოზიციის განწირული მცდელობები დააზიანონ წინა საარჩევნო გარემო და რაღაცნაირად დისკრედიტაცია გაუკეთონ ქართველი ხალხის არჩევანს და არჩევნებს. ეს არის განწირული მარცხისთვის, იმიტომ რომ არანაირი წინაპირობა ამისთვის არ არსებობს და არის აბსურდული მცდელობები არჩევნების დისკრედიტაციას. ოპოზიციის ბინძური გაყალბების მოდელები, რომელიც მათ დროს იყო დამუშავებული, მათ შორის იმ პირობებში, როდესაც ახლა ელექტრონული აპარატურით ხდება ხმების დათვლა და მიღება და რა თქმა უნდა მონაცემებით ძალიან დროულად იქნება გამოქვეყნებული, ამ პირობებში ყველაფერი ის და ეს პირობები გამორიცხავს ნებისმიერი რაიმე ცდომილების ან გაყალბების მცდელობაზე უკვე აღარც მოგვსალუბარი. Უკანონო ფინანსური ოპერაციები მთავარ არხში, ტელევიზიაში შავი ფულის არსებობას უარყოფს ნიკა გვარამია, ასევე აცხადებს, რომ გიორგი ქურთაძეს არ იცნობს. შეგახსენებთ, რომ ტელევიზიის მოქმედი დირექტორისგან სკანდალური ფაქტები გასაჯაროვდა გიორგი ქურთაძე ეროვნულ და TBC ბანკს გაურკვეველი წარმომავლობის სოლიდური თანხების შესახებ. წერს, რომლის ნაწილიც უცხოეთში იგზავნება, ასახელებს კონკრეტულ პირებს, მათ შორის კობა ნაყოფიას და ნიკა გვარამიას. აბსოლუტური სისულელეა. Vista sunda și am mulțumos, dar asta sunda și am mulțumos. Cu atât am hari capi capi te clarile bune. Nardi puli, ce măsla, dam puțne blis, ce natani sahit, este pași, de capital și aris, anumit nebădartul, sakmianova, te sakmianova, horțiel de boda, am și sa te bici s hlela, maciori sa gada sa hada uțe bedma, finanțurma poliția mați, te este clarile bune, iar rogo ce monatani sahit,
ასევე საგადასახადო უწყალობებს. ცხადია, დანაშაულებისგან დანაშაულის ჩადენა არავის გაუკვირდება ჩვენ საზოგადოებაში, უბრალოდ აქ ერთი რამე არის საინტერესო, რომ ფაქტობრივად იგივე სქემასთან გვაქვს საქმე, რასაც მაგალითად გვარამია აკეთებდა, ოდესაც რუსთავი ორს ხელმძღვანელობდა ის. Და ფაქტი არის, რომ ეს ადამიანები კიდე რაღაც კანონებზე რო ლაპარაკობენ, ძალიან უხერხულია, ვინაიდან დანაშაული, როგორც ჩანს, მათი თანდევი ბუნება. Არაფერი არ გამიკვირდება, ამის ჩვენ მაგალითები გვაქვს, თუ რა მეთოდებით მოქმედებდნენ ისინი პოლიტიკაში, ნიკა გვარამია კონკრეტულად რა მეთოდებით მოქმედებდა ეგრეთ წოდებული, როგორც ვითომც და მედია მენეჯერი. ის დავა, რომელიც წამოიწყო მათივე პარტნიორმა და გაამჟღავნა, თუ რა სახით და რა ფორმით ხდებოდა თაღლითური საშუალებებით თანხების მითვისება. საინტერესო არის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ნიშანდობლივი იქნება ეს ადამიანები, როგორ მართავენ მედია საშუალებას, ნებისმიერ მათხელთ არსებულ რაიმე საშუალებებს. საჩხერის სამედიცინო ცენტრში მეზენქიმური ღეროვანი უჯრედების ლაბორატორია გაიხსნა. ეს საქართველოში პირველი სივრცეა, რომელიც სამედიცინო სფეროში მკურნალობის უნიკალურ შესაძლებლობას იძლევა. საჩხერის სამედიცინო გუნდმა პრაქტიკა გერმანიის, შვეიცარიის და სხვა მსგავსი ლაბორატორიების გამოცდილებებით დანერგა. უნიკალური სამედიცინო სივრცე ბიძინა ივანიშვილის და ეკატერინე ხვედელიძის ინიციატივით შეიქმნა და აღიჭურვა, რომლის ბიუჯეტმაც 2 მილიონ ლარს უკვე გადააჭარბა. რა ახალი შესაძლებლობები იქნება, მანჩი გაბელია მოგვეყვება. საჩხერის სამედიცინო ცენტრში მეზენქიმიური ღეროვანი უჯრედების ლაბორატორია წელიწადნახევარია უკვე ფუნქციონირებს სატესტო რეჟიმში. მუშაობდა და აღსანიშნავია, რომ ახლა უკვე იმ ეტაპზე გადადის, როდესაც სამედიცინო პროცესებში დაიწყება გამოყენება ამ უნიკალური შესაძლებლობის. აღსანიშნავია, რომ ეს ღეროვანი უჯრედები გამოიყენება ისეთი დიაგნოზების სამკურნალოდ, რომელიც დიდი გამოწვევაა სამედიცინო სფეროში, მაგალითად ონკოჰემატოლოგიური, ნევროლოგიური, ასევე კარდიოლოგიური მიმართულებით და მისცემს მედიკოსებს დამატებით თერაპიული მიმართულებით გამოყენების შესაძლებლობას. როგორც აღნიშნეს, შესაძლებელია მისი გამოყენება სხვა კლინიკებისთვისაც. დღეიდან უკვე შიდა სივრცეში დაინერგება და შემდეგ უკვე ექნება სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებს შესაძლებლობა, რომ ხელმისაწვდომი იყოს მათთვისაც. ქალბატონი ეკატერინე ხვედელიძის დონაციით შევიძინეთ ისეთი მწარმოებლის აპარატურა, როგორიცაა ზეისი, თერმოფიშერი და სხვა ცნობილი ბრენდების მიერ წარმოებული სამედიცინო აპარატურა, მოვაწყვეთ სივრცე, გავიარეთ კონსულტაციები მსგავს ლაბორატორიებთან წამყვან ქვეყნებში, ცდელობა გვქონდა გაგვეზარდა ღეროვანი უჯრედები და წარმატებულად გავიარეთ. Paralelurat ჩვენ დავნერგეთ საჩხერის სამედიცინო ცენტრში ისეთი ლაბორატორიული კვლევები, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევისწავლოთ ამ ღეროვანი, უკვე გაზრდილი ღეროვანი უჯრედების თავისებურებები. დონორისგან აღებულ ამ ქსოვილებს მოგვაწვდიან ლაბორატორიაში, ჩვენ შემდეგ ჩვენ ვამუშავებთ ამ ქსოვილებს, გამოყოფთ მათგან მეზენქიმურ ღეროვან უჯრედებს, ჩავთესავთ, კულტივირებას ვახდენთ, გავზრდით, გავამრავლებთ და უკვე საბოლოო პროდუქტის სახით, უჯრედული პროდუქტის სახით მივაწვდით პაციენტს. ძალიან სასიხარულოა, რადგან საქართველოში პირველად საჩხერის სამედიცინო ცენტრის ბაზაზე შეიქმნა და ჩემთვის კიდევ როგორც ქალისთვის სასიხარულოა ის, რომ ღეროვანი უჯრედებით მოხდება არა მარტო სხვადასხვა დაავადებების მკურნალობა, არამედ ესთეტიკის სფეროშიც წარმატებით გამოიყენება. ღეროვანი უჯრედებით მკურნალობა არის მომავლის მედიცინა. საჩხერის სამედიცინო ცენტრი არის პირველი სივრცე, სადაც გაიხსნა მეზენქიმიური ტიპით დამუშავების სივრცე, ლაბორატორია, რაც არის უნიკალური შესაძლებლობა. როგორც აღნიშნეთ, ბიძინა ივანიშვილის და ეკატერინე ხვედელიძის ძალისხმევით მოხდა ამ ლაბორატორიის მოწყობა. 2003 წლიდან სწორედ მათ აიღეს მატერიალურ და ტექნიკურ აღჭურვაზე პასუხისმგებლობა. კლინიკის ამ დროისთვის 700 მედიკოსი არის დასაქმებული და საჩხერის სამედიცინო ცენტრი ემსახურება როგორც რაჭა-ლეჩხუმის, ასევე იმერეთის მცხოვრებლებს.
Adloba Manchi, Siachli Shesahab, Manchi Gabelia, Mogotoda informația. Didi Romșim, Raul Punctiuri, Centri Gaihsna, Sadat, și funcționi Rebs Didi de Patara Auze, Bipitnes Darbazic, Alat Burtis, Premburtis, Kreviști, Idaubis, Ziudozdat Anuar Gishis Trebi, Asevešeno Bashik, Neba Mediatek, Ahmis Chamceri, Studia, Sportul Reabilitației Centri, Mosaule Ahal Gazrdobis, Centri de Cape Bari, Srulidat, Urtuitamușa, Obișem, Dec Centri, Ovalt Fiura, Datiata Samde Mokala, Kesmoim Sahureba, Proiectul Jamuri Rebuleba, Chuidmet Milion Larze Media, Multifuncțiuri Centris Gaxnas, Premier Ministri da, Tbilisis Merida Estmen. Am ucidat საქართველოს ისტორიაში ამხელა პროექტი მრავალფუნქციური სპორტული სივრცე არ განხორციელებულა რეგიონშიც პირველია ამ მასშტაბის და ამოცულობის პროექტი და ძალიან მიხარია რომ ჩვენს დედაქალაქში კონკრეტულად დიდი რომში იქნება ეს სივრცე რომელიც უკვე რამდენიმე დღეში მოემსახურება დედაქალაქის მოსახლეობას ამ პროექტში, ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია ორი საცურაო აუზი, რომელიც ერთად დავათვალიერეთ, არის საკალათბურთო ორი მოედანი, არის ტანვარჯიშისთვის, კრივისთვის, ჭიდაობისთვის განკუთვნილი დარბაზები, არის მედიათეკა, არის კაფე-ბარი, გასასვენებელი სივრცეები, თავისი საუნებით, ანუ ყველაფერი არის გათვალისწინებული მიწისქვეშა პარკინგებით, ირგვლივ ტერიტორია მოწესრიგებული არის. Da, nu ერთი სიტყვით ძალიან მაგარია 10000-მდე ადამიანის მიღება შეიძლება აღმოსავლეთ ცენტრს ყოველთვიურად. Ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიება გაიმართა ოზურგეთში ჯგუფი ალილო, ურსა, მარიკო ებრალიძე, პანჩო და შოთიკო ტატიშვილი მართველი გუნდის პოლიტიკას იზიარებენ. მოქალაქეებს კი 26 ოქტომბერს არჩევნებში მისვლისკენ მოუწოდებენ. მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ ამ გზავნილის ირგვლივ მთელი საქართველო ერთიანდება. Ყველას გვაქვს სურვილი ევროპისკენ ვიაროთ, წყნარად, მშვიდად, ღირსებით, კეთილდღეობით და თავაწეულობით. ოზურგეთს გაუმარ! საქართველოს გაუმარ! ჩვენს ღირსეულ გზას ევროპისკენ გაუმარ! ერთად უნდა დავდგეთ, ერთად უნდა ვიაროთ მშვიდობის, ღირსების გზაზე და კეთილდღეობა ჩვენივე ხელებით უნდა შევინარჩუნოთ. ოზურგეთს გაუმარ! Შვიდობაში ბედნიერა და სულ ჯანმრთელა და სულ მაგრად იყავი და მარტო წინ. Სულ რაღაც ერთ კვირაში ხალხი უნდა მივიდეს საარჩევნო ბუთებთან და ხმა უნდა მისცეს ღირსებას, კეთილდღეობას და რაც მთავარია ქართულ ტრადიციებს. Ვითიც უნდა შევიდეთ ევროპაში. გაუმარჯოს ჩვენ საქართველოს. ხალხის გულანთებულობა მართლაც დიდმა სიყვარულმა. Ძალიან ბევრმა პოზიტიურმა ემოციამ გაგვითვო გულები, სიყვარულით აგვავსო და ბედნიერები ვართ. დიდი მადლობა თითოეულ ადამიანს, ვინც დღეს ჩვენს კონცერტს ესწრებოდა. ჩემთვის, როგორც ახალგაზრდის, ქვეყანაში მნიშვნელოვანია მშვიდობა. ამისთვის ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს. ოზურგეთი, რა თქმა უნდა, მხარს უჭერს ამას და მივესალმებით მას გურიიდან. განვითარება და რაღაც კუთხი წინსვლა ქვეყნის არაფერია, თუ კი ქვეყანაში არ არის მშვიდობა. ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს ტრადიციები გვქნის ჩვენ როგორც ერს და საქართველოს აერთიანებს ეს ტრადიციები, ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ტრადიციების შენარჩუნება რა თქმა უნდა რომ მნიშვნელოვანია. წინ გამარჯვებისკენ, ღირსებით ევროპისკენ. Reklamis droa, randomime tsuchi daubrundavit.